თანამ დავამთავრეთ მინდა რაღაცა კითხო, იმიტომ რომ ვიცი ბევრი დრო არა გაქვთ. მაგრამ შეიძლება რაღაცა კითხო სანამ წახვალ. რა თქმა უნდა კი. ახალი აღთქმა. ღმერთის სიტყვა? კი. ანუ მარკო, იოანე, ლუკა და მათე შთაგონებულნი იყვნენ ღმერთით? კი. შეგიძლია მანახოს, სად მათე, მარკო, ლუკა ან იოანა იძახდნენ, რომ ბიბლია ღმერთისგან მიიღეს. მეორე, შეგიძლია მანახოს, სად მათეს სახარებაში, ან ლუკას სახარებაში, ან მარკოს სახარებაში, ან იოანას სახარებაში, ისინი თქვეს, რომ ღმერთისგან მიიღეს სახარება. არ უთქვიათ. ოკეი. კაია, წარმოიდგინე. აი მაგალითი, წარმოიდგინე მე დავწერე ეგ წიგნი. მე დავამ წიგნს, მე არასდროს მითქვია, რომ ჩემი წიგნი არის ღმერთისგან. შენ გონია შენ გაქვს უფლება? რომ თქვა რომ ჩემი წიგნი ღმერთისგან, როცა მე არ მითქვია. კიდევ ერთხელ მიხსენე ეგ მაგალითი. მე დავწერე ეს წიგნი და არ მითქვია რომ ეს წიგნი ღმერთისგან არის. კარგი, ოკეი. შენ გონია რომ შენ გაქვს უფლება? რომ ჩემს მერე მოხვიდე და თქვა რომ ჩემი წიგნი არის ღმერთისგან, როცა მე არ მითქვია ეგ. მე მივხვდი შენი არგუმენტი, კარგი. და მე გეტყვი პასუხს კონკრეტულ ამ არგუმენტზე. თუ ეს მოხდა ბიბლიაში, მე ვიტყვი კი ეგ არასწორია. კარგი? თუ წაიკითხავ იოანეს სახარებას, ის იძახის რატომ დაწერა. და მიზეზი რომელიც თქვა რომ რატომ დაწერა სახარება, რომ ხალხი იცოდეს ვინ არის იესო. და აქ ნათერად თქვა მიზეზი რატომ დაწერა ეგ წიგნი, მაგრამ არ უთქვა რომ ღმერთისგან მიიღო. თლიანი ახალი აღთქმა არის ღმერთისგან. კაი, გეყოფა მე ხლა იმის თქვა მინდა შენთვის. არის წიგნი რომელიც დაიწერა ვიღაცის ცხოვრებაზე. როგორც ისლამში ჩვენ გვაქვს იბნ ქეთირის წიგნი, რომელმაც დაწერა მაშუამორ მუჰამედის ცხოვრება. ეს არნიშნავს რომ იმის გამო რომ ლაპარაკობდა მუჰამედზე მშვიდობა მას. ეს ხომ არნიშნავს თუ იბნ ქეთირი ლაპარაკობდა მუჰამედზე ნიშნავს რომ ის წიგნი ღმერთისგანაა. ანუ შენ იძახე რომ იმის გამო რომ იოანე თქვა რომ დაწერა სახარება იმის გამო რომ იცოდე ვინ იყო იესო და რომ ეთქვა შენთვის რომ გადარჩენა არის მასთან ერთად. ეს ხო არნიშნავს რომ მისი დაწერილი წიგნი მიიღო ღმერთისგან. არც უთქვიათ არასდროს. კარგი. იმის გარდა და მე შეგიძლია დაგეხმარო. პავლეს გარდა. პავლემ თქვა რომ ყველა წიგნები არის ღმერთისგან. კარგი? მაგრამ ქრისტიანის სწავლულები გეტყვიან, ეს არ ეხება ახალ აღთქმას. როცა პავლე მაგას იძახდა, ის ლაპარაკობდა ძველ აღთქმაზე. კარგი. იმიტომ რომ როცა პავლე ეგ თქვა, მათე, მარკო, ლუკა, იოანეს სახარება არც იყო დაწერილი. კი. ანუ მე მინდა იმის თქმა. იმისთვის რომ ვიცოდეთ არის თუ არა წიგნი ღმერთისგან, თვითონ ღმერთმა უნდა თქვას. მე არ შემიძლია 200 წლის მერე მოვიდე და მის მაგიროთ თქვა, მაგრამ მარტო ეს არ არის საკმარისი. მეორე არის გამოწვევა. მაგიტომ ყურანი, თქვა რომ ღმერთმა ასწავლა ყურანი, ყველაზე მწყალობელი ასწავლა ყურანი. და ასევე გამოწვევა გაუკეთა ხალხს. ყურანის ნაირი რამე მოიგონან, მის უნიკალურობაში, წინასწარმეტყველობაში, მემკვიდრეობაში. სწორი გზა რომელიც აზრებს ყურანი ხალხს, მაგრამ ყურანი მაგაზე არ შერდება. ყურანი იძახის ასევე მომავალზე. მაგალითად, ყურანი იძახის ბოდიში მეორე დრო წაკართხე. სიმართლე თქვა ვინ ვის წართვა არ ვიცი. არ არის პრობლემა, მაგრამ ფეხბურთში მოგიგე. მე მსიამოვნებ შენთან ლაპარაკი. ძალიან დიდი მადლობა. მე მას ვიძახდი რომ ყურანი მაგაზე არ ჩერდება. ყურანი აგზრებს და იძახის, რომ ეს წიგნი იქნება შენახული. წარმოიდგინოთ თუ ვიღაცა არის ცნობილი ისტორიაში რომ არის კარგი ადამიანი, შრომავი მუჰამედი. თუ იქნებოდა მათ ყურა ეგეთ მძიმე რაღაცებს არ იტყოდა. ამ ხედავ არ მოატყუებდა. ერთ-ერთი თქვა რომ ყურანი იქნება დაცული. ეხლა მე და შენ 21 საუკუნეში შეიძლება ეს გადავამოწმოთ. ის შეგვიძლია, როგორ? მოდი ჩვენ ყველანი დავწვათ ჩვენი წიგნები. დავწვათ. ერთადერთი წმინდა წიგნი, რომელიც დარჩება ჩვენთან, არის ყურანი. იცი რატომ? იმიტომ რომ ასობით მილიონობით ხალხი არის, რომელიც დაიზეპირა ყურანი თავიდან ბოლომდე. მაგალითად ეხლა, ყველანი იცის ABC, ანბანი. მე შემიძლია წერით შევცვალო, მაგრამ ყველანი მიტყვის არა ABC და არა AOC. მაგრამ ასევე მუსლიმი ბავშვები, არამუსლიმი სწავლულები, ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ მუსლიმი ბავშვები, რომ დავაბრუნოთ ყურანი დაწერილ ფორმაში. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ბიბლია ცნობილია და არ ვცდილობ ჩვენი შეურაცხყოფა. ცნობილია რომ ვერავინ ვერ დაიზეპირა ბიბლია, ახალი აღთქმა, ერთი სახარებაც. არც სწავლულები, კარგი? ამიტომ ეს ასე თქვა შუმოვალი მუჰამედი, რომელიც მიიღო ალლაჰისგან 1400 წლის წინ. თქვა რომ ეს წიგნი იქნება დაცული. ასევე 1400 წლის წინ თვითონ ყურანში ალლაჰმა თქვა რომ ეს წიგნი იქნება ადვილი ხალხისთვის რომ დაიზეპირონ. და ეს ყველაფერი შეგვიძლია ეხლა ვნახოთ. ანუ ყურანის სილამაზე. ყურანი იძახის რომ ღმერთისგანაა და მაგაზე არ რჩევდება. ღმერთმა ხალხი გამოიწვია და მაგაზე არ რჩევდება და სასწაულით სიტყვები თქვა. და რა თქმა უნდა მე მჯერა რომ რაღაცა სიმართლე არის ბიბლიაში. ანუ მე ვფიქრობ რომ ჩვენთვის თავარია რომ ვიცოდეთ ვინ იყო იესო. მე მჯერა რომ მესია იყო. კარგი, რას ნიშნავს ეგ? მესია მოვიდა სიტყვიდან მასაჰა. მასაჰა ნიშნავს ადამიანს რომელიც ყველგან მოგზაურობს. კარგი? ეს არის რაც ჩვენთვის ნიშნავს. ასევე მესია ნიშნავს გამორჩეული. კარგი? კაი. ცხებული. კი, ცხებული. მაგრამ მარტო იესო არ იყო, სხვა მესიებიც იყვნენ. ძველი აღთქმის თანახმად.
ასევე სხვებიც იყვნენ ცხებულნი. მაგალითად მომინდა შენთვის. თუ შენ შეეწყობ ყველა შუმაულები ღმერთის ძველი აღთქმისგან, მათი ძირითადი ლაპარაკი არის ღმერთზე. მამა, როგორც თქვენი ძაღლით მამა, ხო? მაგრამ იესო მოვიდა, რომელიც იყო ჭეშმარიტი შუმავალი და ქრისტიანებმა გახადეს ის, რომ თითქოს მარტო თავის თავზე ლაპარაკობს. მაგრამ ის ვინც მოვიდა შემდეგ შუმავალი მუჰამედი თქვა არა, ღმერთი. ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, შუმავალი რომელიც ემთხვევა სხვა წინა შუმავალებთან არის შუმავალი მუჰამედი. მაგრამ იესო ქრისტიანების მიხედვით არის ცალკე, იმიტომ რომ მარტო თავის თავზე ლაპარაკობდა. ხედავ, ანუ ნახე. როცა იესომ უთხრა ებრაელებს. თქვენი ღმერთი არის მამა, რომელსაც ეთაყვანებით. კარგი, კაი. მან არ თქვა თქვენი ღმერთია მამა, მე და სულიწმინდა, რომელსაც ეთაყვანებით. მან თქვა მხოლოდ მამა. ანუ შენ იყენებ ეხლა ბიბლიას, რომელიც შენ გონია რომ არასწორია რომ გაამართო შენი რწმენა, არამედ ვიყენებ იმის წინააღმდეგ, რასაც შენ გჯერა. გაიხსენე, მეკითხე რომ ჯერ რაღაცა სიმართლე ბიბლიაში არის. საიდან იცი რა არის სიმართლე რა არა? კაი შეკითხვა. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ინტელექტი. რომელიც ვიცით რომ რაც ეწინააღმდეგება, რეალურ ცხოვრებას არ არსებობს. კარგი? კი, მე ამაში გეთანხმები. მეორე, მე ვიყენებ ყურანს და შუამავლურ ტრადიციას, რომელიც მე შემიძლია დავამტკიცო რომ არის ღმერთისგან კრიტერიუმი, იმიტომ რომ ერთ-ერთი სახელი ყურანის არის მუჰაიმინ. მუჰაიმინი ნიშნავს კრიტერიუმი წარსულ წიგნებზე, რომელიც მოვიდა ადრე. და ყურანი გვეტყვის რა არის სიმართლე, რა არის ტყუილი. მაგრამ ინტელექტით რომ ვიმზელოთ, ინტელექტუალურად ჩვენ ვიცით, ღმერთს არ ყავს ღმერთი. თანახმა ხარ? კი, კარგი. თუ იესო არის ნამდვილი ღმერთი, რატომ თქვა? მე მივიდივარ მამა ჩემთან და მამა თქვენთან, ჩემს ღმერთთან და თქვენს ღმერთთან. სად იძახის მაგას? განახებ. მიდი მანახე. ეხლავე განახებ. ძმა თუ შეგიძლია დამიჯერე. ეხლავე განახებ. John 20:17. კარგი, იესომ თქვა. ნუ შემეხები. რადგან ჯერ კიდევ არავსულ ვარ მამასთან. წადი ჩემს ძმებთან და უთხარი მათ. მამა ჩემსა და მამა თქვენთან ავდივარ. ჩემს ღმერთსა და თქვენს ღმერთთან. მაგრამ შენ თანახმა იყავი ღმერთს არ აყავს ღმერთი. ანუ თუ იესო ღმერთია, მას არ უნდა ყავდეს ღმერთი. ის ფაქტი რომ ღმერთი ყავს, ვერ იქნება ღმერთი. სიმართლე, კი, სიმართლე ხედავ. მაგიტომ ალლაჰმა ყურანში თქვა, რომ იესომ ნამდვილი მესია თქვა. يا بني إسرائيل اعبدوا الله ربي وربكم. ესრაელის შვილებო, ეთაყვანეთ ალლაჰს, ჩემს ღმერთს და თქვენს ღმერთს. ხედავ, ამას იძახის ალლაჰი ყურანში და იმთხვევა ბიბლიას. ასევე ძალიან საინტერესოა, რომ ბიბლიაში, როცა იესომ თქვა, მარკოზის სახარებაში 13:32-ში, არავინ არ იცის აღსასრულის დღე, არც ანგელოზები ცაში, არც შვილი, მაგრამ მხოლოდ მამა. და ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი იცის ყველაფერი ყოველთვის. ეს სიტყვები ძალიან გავს იმას, რასაც შუმავალი მუჰამედი მოიყვანა ღმერთისგან. الله سيد يسألونك عن الساعة أيان مرساها فيما أنت من ذكراها إلى ربك منتهاها إنما أنت منذر من يخشاها. ალლაჰმა თქვა, ისინი გეკითხებიან, როდის იქნება აღსასრულის დღე, აიათის შინაარსი. არავინ არ იცის ალლაჰის გარდა. ხედავ, ანუ შენი საქმე არის, რომ უბრალოდ ხალხი გააფრთხილო. ამიტომ ჩვენი ჭეშმარიტი შუმავალი იესო მესია თქვა, რომ აღსასრულის დღის ცოდნა აქვს მხოლოდ მამას, როგორც თქვენ ამბობთ მამა. და ჩვენ ვიძახით ალლაჰი, იმიტომ რომ ტერმინი მამა ძალიან გავს სიტყვას არაბულ ენაში რაბ. იყო გამოყენებული არამეულში. აბ იგივეა რაბ. იმიტომ რომ ალლაჰი ჩვენ გვიყურებს, აგვზარდა, მაგიტომ ვეძახით მამას, მაგრამ ხალხმა იყონა სიტყვა სიტყვით. ყველაფერი გასაგები იყო ზმა? კი, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შენ დროისთვის. შეიძლება მოგცე წიგნი რომ წაიკითხო. ყურანი მაქვს უკვე. არა, ეს ყურანი არ არის. ეს ძალიან კაი წიგნია. ძმა, მომეცე წიგნი. ისლამის შინაარსი. ეს საჩუქარია შენთვის. ძალიან სასიამოვნო იყო შენთან ლაპარაკი, მაგრამ ფეხბურთში მაინც მოგიგეთ. გაგათიხარ, მადლობა.